მე რას ვფიქრობდი, იცი რომ ხო არ მიგვეგო პატივი იმისთვის ჯერ. ვისთვის? სირაქნემასთვის. წავით ბუნუელის ხათრით. მეც მაინც გონია რომ ამ ტექსტის მთავარი პერსონაჟი მკვდარი ბავშვები არიან. კი, ვარდის სურნელის ქვეშ იმალება მთელი ეს მოდი ვთქვათ ნაგავი პირდაპირ. ასე ამ წიგნში მოგზაურობა საიქიოში. ხო, მაგრამ ეს არის სარკის შეტრიალება, ეს არის სიკვდილიდან ლაპარაკი სიცოცხლეს. ხო, წიგნი რო გამოვანგრე, როგორ წაიკითხავს ჩემ წიგნს ბიძინა ივანიშვილი? მაგრამ ბიძინა ივანიშვილი არ წაიკითხა. არა, რო წარმოვიდგინოთ, რომ მიუტანეს. დაშვება გავაკეთოთ. ხო, დაშვება რა საიქიო. ჩვენ უნდა გავაკეთოთ, რომ ამ ორგანიზმში არის ინტელექტი. გინდა რომ შენ ტექსტს სუნი კონდეს. ჩვენ მე მახსოვს დედაჩემი როგორ მაცმევდა ქალის კაბებს. რატო მაცმევდა? და ქუსლიან ფეხსაცმელზე ვდგებოდი და მეც მომწონდა ეს და ვიპრანჭებოდი სარკე. შენთან მაიმუნსა აქ ვარდის სულ. ძალიან რთულია მისი ახსნა ადამიანებისთვის, მაგრამ მე ხელოვნურად ჩავიგდე ჩემი თავი გულაგში. მე გულაგის ადამიანი ვარ. ანუ ეხლა გულაგში ხარ? რა თქმა უნდა. რას გვეტყვის მწერალი? კრემლი უნდა დაინგრის, როგორც კართაგენი. ზაზა ბურჭულაძესთან ინტერვიუს ჩაწერა ადვილი არ არის. ამის გამოცდილება უკვე მქონდა. პეპელას გავს, ყვავილებზე დაფრინავს და ცდილობს გიამბოს, როგორი სუნი აქვს ყვავილს, მაგრამ სანამ გაგარკვევს, მის ყურადღებას სულ სხვა ყვავილი იპყრობს. მისი ახალი რომანი ვარდის სურნელიც ასეთია. ადვილად იკითხება, მაგრამ ზაზას სიტყვის სურნელი რომ იგრძნო, ჯერ ერთი მისი რიტმი უნდა გაიზიარო და მეორეც, რაც თავარია, უნდა იშრომო, ყურადღება ერთი წამით არ მოადუნო. ბერლინის ზოოპარკში დავთქვით შეხვედრა. უბრალოდ იმიტომ, რომ ზაზას რომანს თავიდან ზოორამა ერქვა. წვიმა კი ბევრნაირია. არის ჟინჟღლი და არის თქორი, ღვართქაფი, დელგმა და თქეში. წერ ზაზა ვარდის სურნელში. ნეტავი მწვიმას, რომელმაც ასე ბარაქიანად დაგვასველა თებერვლის ბერლინში, როგორ აღწევდა? ამის კითხვა დამავიწყდა ბერლინის ინტერვიუს გადაღებიდან რამდენიმე თვის შემდეგ, როცა მისივე თხოვნით ჩავწერეთ. უკვე დღეს, უკრაინაში ომის ფონზე. გიხდება განუწყვეტლივ ვიღაცებისთვის რაღაცის ახსნა? ეხა შენ დიდად კომუნიკაბელური ადამიანი არ ახარ, მანდეს უკვე არიირევი მაგ საზოგადოებაში, ასე ლიბერალების და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც გიხდება ალბათ ადამიანებთან ურთიერთობა, ხო? და გიხდება ჩხუბი, კამათი და ახსნა, თუ საერთოდ თვლირო აზრი არა აქვს? კოვიდი რო დაიწყო, აი ძალიან თვალსაჩინო იყო. კოვიდი როგორც კი დაიწყო, მაღაზიებიდან პირველი იცი რა გაქვს რა? ტუალეტის ქაღალდი. ხო, აი რატო? რომ არ გინდა რომ სიკვდილს ჩაუწმენდი ტრაკიჩი ეგებო, კაცი? აი ეხლაც ეს ომი როგორც კი ატყდა და სურნელიც არ იყო ჯერ კვამლის აქამდე წამოსული, რომ ტუალეტის ქაღალდი შეცოტავდა დახლებზე. აი ეს რა ვნება გამოწმენდა ერთი ადგილის, საერთოდ არ მესმის რა. რაღაც ძალიან არასწორად გაგებულია ბევრი რამე დღეს და აი ამას წუხვარ რა. ის იგრძნობა, ამას ამბობენ და ეს არ არის დღეს უკვე განდევნილი სადღაც პერიფერიაზე. ეს არ არის ჩვენი ომი. აი ეს მესიჯი არის. კი, რა თქმა უნდა, ასობით და ათასობით ადამიანი იკრიბება თითქმის ყოველ მეორე დღეს ბრანდენბურგის მასთან თახტ. სხვადასხვა ლოკაციები არის ამისთვის. მაგრამ ეს არის, მე ვიტყოდი, გაზის გამოშვება. ძირითადად მასას ეს არ ეხება. ეს არ არის, მე მგონი, მარტო გერმანული სენი. ევროპული. ეს არის ზოგადად დღევანდელი მდგომარეობა. წარმოიდგენდი, რომ შენი წიგნი გამოვიდოდა სწორედ ამ დროს. აი ოდნავ ფიქრობდი იმას, თუმცა შენ კი აღო მისუ იყო, მაგრამ ნუ ეხლა მაინც განსაკუთრებული სიტუაცია ალბათ სოფლიოში.
მოდი ესე ვიტყვი, აქ დიდი გამოცანები არ იყო და დიდი რაღაცა განსაკუთრებული ანტენა არ უნდა გქონდეს ალბათ შემოქმედს, ნუ ამ შემთხვევაში არტისტს, რომ იგრძნო, რომ ბავშვები არიან საფრთხის ქვეშ და ეს ბავშვები დაიხოცებიან. რომ ადამიანი ადამიანობას კარგავს და მხეცი გამოდის წინა პლანზე. ეს არ იყო რთული დასაჭერი და ამის წინათ გრძნობაც არ იყო ალბათ საჭირო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ომში ვიმყოფებით, მაგრამ მე ცოტათი გამიკვირდა, რომ აი ესეთი დოზით შემოდის მერე უცბად ფინალში უკრაინა წიგნში. მე არ გულისხმობ აქ მარტო გოგოლს, არამედ აი ეს მესაფლავები, უკრაინელი მესაფლავები საიდან გაჩნდნენ, საერთოდ მერე გამიკვირდა მე თვითონ. აი საფლავის ქვაზე მომუშავე მოქანდაკეები. ასე რომ რაღაც პროცენტით კი მე თვითონ გამიკვირდა, რომ აი ძალიან დაემთხვა, მაგრამ მეორეს მხრივ არ იქნებოდა უკრაინა და იქნებოდა სხვა ადგილი, მაგრამ ეს ნამდვილად იქნებოდა. ზაზას წიგნში ვარდის სურნელი მაიმუნს ასდის, გორილას. და ეს სუნი იმდენად ძაფრია, რომ გადაფარავს ყველა სხვა ცხოველის სუნს. ბუნებრივია ბერლინის ზოოპარკში სწორედ მაიმუნის სანახავად გავემართეთ. თუმცა წვიმიან გზაზე გალიაში ჩამწყდეული ცხოველების ნახვაც მოგვიწია. და ბავშვების უამინდობის მიუხედავად მათი ჟრიამული სულთან დაკვდებოდა. ჰალო. ცხოველი, რომელსაც ჭამენ და ატყობებენ, და ბავშვები, რომლებსაც კლავენ, მათ შორის მშობლები კლავენ. ვარდის სუნელის მე თუ მკითხავ, მთავარი პერსონაჟები არიან. ფიქრობ, ყველას გვაქვს განცდილი ეს ტკივილი, მათ შორის ზაზასაც. ბავშვი მოყავს ხოლმე? ბავშვი ვერ მომყავს, ჯერ პატარა. ეს ანუ არ ყოფილა აქ ჩვენ. პანდემიის თაობა ბავშვი და პრინციპში ეს არის გამოქვაბულის, პლატონის გამოქვაბულის ბავშვია რა, იდეა ჯერჯერობით. ანუ პანდემიის ეპოქის გარდა ჯერ არაფერი არ უნახავს. ხო, ანუ ეს ისეთი ის არის რა. პანდემია რო იყო, მაშინ გაჩნდა. ანუ დედა, мама და მეტი არაფერი იცის რა. და პირბადეები. პირბადეები ხო, აი ბავშვები ხო რაღაც ოჯინები თამაშობენ, რაღაც იმერ კერავენ, რაღაც იმეორებენ. ნუ ბავშვი ხო ეს გამეორებებია სულ. და ნიღაბს ითხოვდა ბავშვობიდან გამიკეთეთ. ზოოპარკი უკვე ასოცირდება იმ წყალდიდობის შემდეგ საქართველოში. ასოცირდება წყალდიდობასთან და უბედურებასთან. მე თუ მკითხავ, შენი წიგნი აპოკალიფსია. აპოკალიფსის სურათია და საქართველოშიც მოუხდებოდა, მე მგონი ეგ სათაური უბრალოდ. მაგრამ მე რამდენიმე ადამიანთან დავტესტე ეს ზოორამა. ხო. და რას ნიშნავს? ყველას ეს ქონდა, რომ აი რამა რა არის, აი რამა რატო და ნამდვილად არ მინდოდა ისეთ სათაური ყოფილი, აი სათაურშივე რო იქნება პრობლემა. მერე ზოგადად მიყვება ხოლმე ეს დაბნეულობა. ქართველი მკითხველისთვის ვარდის სუნელი უმერტო ეკოს ასოციაციას იწვევს და ქართველი სნობისთვის უფრო გასაგებია. ქართველი სნობისთვის ხო და ეს ხო უფრო მრავალ როგორც ვთქვა, მრავალ შრიანი ფენომენია თვითონ ვარდი. ეს მარტო ის ხო არ არის, რომ ვარდი როგორც ფლორის რაღაც ნიმუში. ვარდი არის ძალიან ბევრი რამის სიმბოლო. ასე რომ აქ ეს შრეები, როგორც ფენოვანი, ხო მინდოდა ყოფილიყო როგორც ხაჭაპური, როგორც ტორტი, როგორც იგივე წიგნი. мама არ ყოფილა ჩემი გიდი არასდროს. ანუ мама არ შემიძღვა მე ცხოვრებაში. мамам არ ამიხსნა რა არის დაშვებული, ნებადართული და რა არის, რა არ არის ნებადართული, რა არის სიკეთე, რა არის ბოროტება. საქართველოში ძალიან გავრცელებულია ეს მეცნიერება. მაგრამ კიდევ ერთი მომენტი იყო, რაც გამახსენდა, რომ აი ამ ფიქრმა წამოიღო და
ამჩვენ საერთოდ მე არ მახსოვს სადმე დავყავდი ოდესმე. მაგრამ რატომღაც მოხდა რომ მოთხოვა თბილისში ძლიერად, თან პატარები ვარ თმე და ჩემი და და უცებ რატომღაც ესე გიჟივით წაგვიყვანა ვაკის პარკში. თან საღამო იყო ბნელოდა. რატო რისთვის არ უც. და თოლს ვაგუნდავთ მე და ჩემი და ძალიან პატარები ვარ სკოლამდელი ასაკი და გუნდავთ. და მოხვდა ჩემდას, ჩემი ნასროლი გუნდა სახეში. და ატირდა. და მამ არ ვიცი мама ჩემს რა ეტაკა, ესე იგი აიღო, ესე დააგუნდავა ძი. ესე აიო, ლამის ყინულად რო აქცევ, ხო იცი მუშტში რო იმას იზარ, რა ქვია. ნუ დააგუნდავებ, ხო, რო გაწურა. და ესე სახეში ჩამარტყა მახსოვს რა. სისხლი წამსკდა და ნუ ეს იყო შოკი და აუბღავ. ეს დაგამახსოვრდა და რატო მე დღემდე პასუხი არ მაქვს? აი თავისი უპირატესობა მაჩვენა ამითი თუ რა გააკეთა მე არ მესმის. ხო, მაგრამ ძალიან გეწყინა. რა გადაიმა? მეწყინა, ხო, იმიტომ რომ აი ეს იყო პირველი რაც ამომაგონდა, ამის თქმა მინდა. რაღაცებს ვიტყოდით, რა თქმა უნდა, გავიხსენებდით მე შეუნდობ, აპატიებ ყველაფერს. აკეთე, ჩვენ ხო მორალისტები ვართ მაშინ? ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს იყო რომ შენი და ხმა ჩაი წმინდა, თუ ჩაი. შენი და ჩემი და შოქში იყო ჩემ გამო, ამ ამის გამო. ხო და ნუ დღემდე არ გვაქვს პასუხი რა მოხდა მაშინ. ან რატო? გიყვარ შენ წიგნები? მე რამეს რო წერ, მე ის ტექსტი შემთხვევით აღარ არსებობს. დაუცნაურია. ადრე მქონდა. მქონდა მეტი კავშირი მქონდა და აღარა მაქვს. აღარა გაქვს. მაგრამ რაღაცა მთავარი. ეგ ხო ესეთი შვილი არის, რომელიც უნდა გაუშვა. რასაკვირველია. რასაკვირველია, მაგრამ ნუ თავიდან გინდა რომ აი ეს ხელი შეაშველო და პოდიუმზე შეაყენო და გიხარია, როდესაც შენ შულს აკებენ. ხო, რასაკვირველია. ხო, მაგრამ უნდა გაუშვა და ამ წიგში არის ეს შენი დამოკიდებულება შვილების მიმართ. ჩემი აზრით, ცუდი мама ვარო ამბობ. როგორი мамაც ყავდა, ეგეთი мама ვარ მეცო. ეს ძალიან მაგარი არის. თან მეშინი. რა, თან მეშინია რომ მე ისეთი ვიყო. მე არ მინდა რომ ვიყო უვარგისი, მაგრამ უვარგის мамას ჯობია საერთოდ არ იყოს მამა. მუშტიან мамას? იცი რა არის, მე არ ვიცი რა სამსახურება ეს მუშტი და რისთვის არის რა. პირველად წავიკითხე წერილი დედას შენი და ერთმა წერამ ამითხრა ცნობილმა წერამმა რომ და გამიკვირდა უბრალოდ იმიტომ დავამახსოვრდა რომ ამ ტექსტის მერე დედამის თვალებში როგორ უნდა შეხედოს და მაგაზე ფიქრობდი საერთოდ როცა წააკითხე? მე ვფიქრობ რომ შეიძლება ცნობილია წერალი, მაგრამ ბოლომდე წერალიც ვერ უნდა იყოს თუ კი ესეთი შეკითხვა გაუჩნდა რა. ა იმიტომ რომ წერალი ქალია და ქალი რას ნიშნავს? არა, არა, როგორ ჩანს მაინც რაღაცა იდენტიფიკაცია მოხდა მისი და ანუ შეეშინდა რომ მას დაუწერენ. ხო, შეეშინდა რომ შვილი ერთჩვენ ერთდღეს ეგრე დაუწერს. და ესე მითხა როგორ უნდა შეხა. ოღონდ არ გეტყვი რომ ვერ გეტყვი რომ არ მოეწონა. მოეწონა, უბრალოდ შეეშინდა. ხო, რო არ მოეწონა, რო არ შეეხოს და რო არ ემუშავოს ტექსტმა. ხო, შეეშინდა. წაიკითხა დედამ ეს ტექსტი. დედამ წაიკითხა, მაგრამ მე მაინც გონია რომ ეს ასე თუ ისე ხო ეს ტექსტი შედგა მაშინ არა. იმიტომ რომ რაღაცნაირად მიიღო კითხვალმა. აჰა. იმიტომ რომ სინამდვილეში ეს იყო არა წერილი დედას, არამედ წერილი მამას. აჰა. იმიტომ რომ ქართველი დედა ხო ეს мама სინამდვილეში. ხო და ამას ვამბობ. შენ რომ ამბობ რომ არ მახსოვსო ამ აღზრდაში მონაწილეობა მიიღო ამ დედა ყოველთვის გასაოცრებით ბიჭებს. აი ამის თქმა მინდა სწორედ რომ აი 90-იანები რა ჩვენ გამოვიარეთ. ნუ მანამდეც გამოვიარეთ, მაგრამ ყველაზე მძაფრი რაც იყო, როდესაც პრინციპში დამესხმებიან თავს, მაგრამ სადაც იყო აი ეს გვინდა არ გვინდა, მაგრამ უფრო მეტი თავისუფლება. აჰა. ანუ ქაოსი სადაც იყო, ხო? ხო. აი, როდესაც ეს ქაოსის ხედრები, ანუ ჩვენი ბიჭები ეზოში ომობანას თამაშობდნენ, დედები მაშინ სადილს ამზადებდნენ და ბაზრიდან ზიდავდნენ ამ სადილს ამზადებდნენ, როგორ იგონებდნენ
გზავდნენ სიგუას ნამცხვარი და ხო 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 და აი ეს დედის ფენომენი რომელიც სინამდვილეში ეს არის мама ხო ამას ვერ გავექცევით მაგრამ ამასთანავე პარალელურ რეჟიმში მე მახსოვს დედაჩემი როგორ მაცმევ და ქალის კაბებს რატო კაცო და ქული ქუსლიან ფეხსაცმელზე ვდგებოდი და მეც მომწონდა ეს და ვიპრანჭებოდი სარკე არის ამაში კომიკურობის ელემენტი აჰა ნუ არამარტო ის რო თქვა თავისი თავი დაინახოს და იდენტიფიკაცია არა ამაში არის აი ეს შეფარვა, შელამაზება რაღაცის კარნავალი, გარდასვლა. შევა გოგო უნდოდა რომ ყოლოდა კიდე მეორე. და ყავ ხო ყავდა. უფროსია შენდა. უმცროსი. უმცროსი. არა, ეს იყო აი სიცილკისკისის საგანი რომ აი ნახე. და მეც ესეთი ქალოია. მამაშენს რეაქცია იცი? თუ არ უნდა. ეს არ თარ მახსოვს მამაჩემი ბავშვობაში. აი მახსოვს ერთი ეს რო ეს ხლიშა და მახსოვს ნუ მაშინ ესეთი სიყავი რა ქვია შეძლებული ოჯახი როგორც ესეთი არც მე არ მომწონდა მე რაღაცები რო გავიაზრე მაგრამ მახსოვს ეს მომიტანა დისტანციური მართვის პულტი თქო დისტანციური ეს კაბელზე იყოს არ არსებობდა ხა დღევანდელი უკაბ მახსოვს ფერარის მანქანა ეს რა იყო იცი მაშინ ფერარი და შენ მართავდი ამას და машин თქვი, ესე იგი პატარა ვიყავ, მგონი 5 წლის. ესეთი ლექსი თქვი. მის დაჯდა, ბატარეა დაჯდა და ვეღარ დადიოდა და მე თქვი, თურმე, არ ვიცი ეს მე დარჩა ეს ოჯახურ ფოლკლორში. ფერარი რაღაც ვერ არის. ეს რო დაიწყო ეს პანდემია, იმიტომ მომიწია ამ ხელა იმის გაკეთება რა, შესავლის. ეს უხანი უხანი რო ახსენებდნენ და ბოლოს და ბოლოს ჩავრთე ეს უხანის ბაზრობაზე რა ხდება მეთქი ბაზარში. გოგი მეც ფიზიოლოგიურად ცუდად გავხდი. რას ყიდიან და რას ყიდულობენ ცხოველებს რო შეჭამონ ადამიანებმა. ადამიანი აი რო აი უყურებს და იქ ლომია ხო და ესე იგი ცხოველთა მეფე ლომი. როგორ არის ცხოველთა მეფე ლომი, როცა ადამიანია ცხოველთა მეფე? ყველა და ყველაფერი შეჭამა ადამიანმა რა. მელიები ყავთ, მგლები, რა ვიცი რა ცხოველები არა, რომლებიც აი ესე გიყურებენ თვალებში ტირიან წკმუტუნებს. მიხსნი. აი იმითი რომ მე არარეალიზებულობით ხო არა? ესეც მათ შორის. მათ შორის სექსუალური არარეალიზებულობა. რასაკურველია, მაგრამ იმითი რომ მე შემიძლია. ეს კიდე უფრო რეფლექსია. ანუ ძალაუფლების გამოხატვა. ისტიგზე უარესი ეს ინსტინქტის რეფლექსია. კი. რა თქმა უნდა. ეს ზოოპარკი ხო ამის ნიმუშია, რა რომ მე გავიმარჯვე ცხოველებზე და აი მე დამწყდეული მყავს. ადრე შემეცნებით ხასიათიც ქონდა რომ თქვათ როგორ გამოიყურება ლომი, მაგრამ აღარ გვჭირდება ჩვენ ეკრანზე შეგვიძლია ნახოთ ეს ლომი. რატომ ვამწყდებთ? რატო? ესენი მარტო ცხოველებს არ ჭამენ. მარტო ეგზოტიკურ, მარტო ხიზილალებზე არ არის რაღაცა, არ ვიცი, რომელიღაცა თეთრი ვეშაპის ღვიძლის რაღაცა ის ერთმანეთი, ერთმანეთსაც რა ჭამენ? შვილებს. შვილებს. ხო, აი ეს არის ლაპარაკი, რომ მომავალთაობას ჭამენ ესენი. იმდენს იხვეჭენ, ეხა რომ აღარ უტოვებენ მომავალს. აი ამის ამიტომ იყო ამ შვილებს. ანუ შვილებისთვის კი არ აგროვებენ. საქართველოსში ძირითადად ასე არის მიღებული. ხშირად მეკითხავს რომ რადგინდათ ამდენი ფული და როგორ შვილები მყავს და შვილიშვილები და ასე შემდეგ. არა გამართლებებია. არამედ იმისთვის რომ შეჭამონ შვილი. აბა ხო არ გეტყვის რომ მე პატარა ჭუჭუა მაქვს. ოცნება რო ახსენე, ხო პირველი რაც მოდის, ეს არის ძალადობა რა. ძალიან დიდი ცინიზმი და ძალიან დიდი აგრესია ადამიანის მიმართ. ზოგადად ადამიანის მიმართ. მე არ ვამბობ მათგან განსხვავებული აზრის ქონია. არა, ზოგადად ადამიანის მიმართ არიან ესეთები. მე არ გამოვყოფ მაინც და მაინც, რომ გინდა თუ არა ოცნება. ყველა ესე არ არის. რაღაცა გერმანიაც ხო ადამიანი რაღაცა ძალიან აგრესიული გახდა რა არ ვიცი ეს იმის გამო რომ სიკვდილი მოახლოვდა იმის გამო რომ
დაინახა რამდენად გულგრილია სამყარო მის მიმართ. ასოხი არ მაქვს, თუმცა ხედავ შედეგს. შენ ხო ამ ძალადობას გამოეკეცი? როცა ჩამოხვედი. რასაკურველია? მაგრამ ანუ უფრო უსაფრთხოდ გრძნობ ახლა თავს. მაგრამ მე აღმოჩნდი სხვანაირი ძალადობის გარემო. არა, ოქროს გალიაში, ესე ვთქვათ. აქ ძალიან ბევრი რამ ითვარმა შეზღუდული. პირველ რიგში ენა, მე ხო მენო ბრიუქსელში აღარ ვარ, რომელშიც ვიყავ. აჰა. მაგრამ მე უფრო ესეთ ხატოვნად როგორ ვიტყოდი, იცი? შენ გახსოვს ასკოლდოვის კომისარი? კი, როგორ აღმოჩნდა? აი, ისიც ხო ბერლინში ჩამოვიდა ასკოლდოვი და აქ დაბრუნდა. ზუსტად, მაგრამ და მასაც პრობლემა ქონდა ენის. მაგრამ თავარი მე რაც ამას საერთოდ აუკრძალეს ყველაფრის გადაღება და ასე შემდეგ. შემთხვევით გადარჩენილი ფილმია. კი. მაგრამ ალბათ საუკეთესო ამ ნონა მორდიუკოვას როლის. კი, კი, კი. აი, ანდა. წითლებში. ბოდიში. წითლებში და წითელი ადამიანი დაორსულებული თეთრების, თეთრისგან. ანუ მუცელში სხვა ყავს, უცხო ყავს, რომელიც უნდა იმშობიაროს. აი ესეთივე უცხო ყავს მე მუცელში და მე ვცხოვრობ სხვაგან. მაგრამ ხო უნდა იმშობიარო? უნდა იმშობიარო, აი ეს არის ჩემი აი ეს რა გამოვა მე? არ ვიცი. არ ვიცი, ხო, აი ეს ესეთი როგორ თქვა, ჰიბრიდი ეს არ არის, მაგრამ ეს იქნება უცხო. აქ რაღაცა სხვა ისეთი არა ისეთი მასშტაბური ღირებულებებია, რაღაცა ლოკალური, უფრო პრივატული. ოჯახიც კი აღარ არის ისეთი ღირებულება რა, რომ თქვათ, რომ აი სამშობლო, რელიგია, ოჯახი არ არის ეს. აბა რა ღირებულებებია? მე მგონი თანამედროვე ადამიანის ერთადერთი ღირებულება, ეს ჩემ ძალიან პირადი შეფასება, ჰედონიზმი დარჩა. ჰედონიზმი. მე ესე მგონია. და ამ პანდემიამ ხომ ეგეც შეაჩერა. პანდემიამ ეგეც შეაჩერა და პანდემიამ შეაჩერა რა თავარია ტურიზმი. ეს ხო ტურიზმზე იდგა მთელი თანამედროვე სამყარო. და საქართველოს ტურისტული ქვეყანა იყო ძალიან. არა, საქართველოში მე მგონი იმიტომ მიდიოდა ტურისტი, რომ ენახა ადამიანმა ჰომო საპიენსმა სად შეწყვეტა განვითარება. და დარჩა უცნებაში. ხო, ვიცი რომ მაინც აი ამ თემასთან ვერ გავწდებოდით, როდესაც შაფსოკარსის ვახსენებთ და მინდა მაშინ აუცილებლად ვახსენოთ გულაგი. და გულაგი ეს პირველ რიგში ეს არის შიმშილი, ხო? როდესაც შენ ადამიანს აღარ აძლევ საკმარისი რაოდენობის ვიტამინებს და ნახშირწყლებს და ის უკვე ადამიანობას კარგავს, აი დახაძი აგარასაც ქვია. ხო, ხო, კი, კი. და მიდის სკე იმის ქვევით უკვე აღარაფერი აღარ არის. ას ესეთი რაოდენობა, აი 80 გრამ პურს არ აძლევ და ფაშისტიც კი, როდესაც ყავდათ კონცლაგერებში გამოწყდებული. აძლევდა. მეტს აძლევდა. აქ მენიუ არსებობდა, რაღაცას მაინც აძლევდა. იმიტომ რომ ადამიანის ეს გვამები რო გაჭრეს, იქ რაღაცა ქონის რაოდენობას მაინც მიაგნეს, ცხიმის. და იქ არაფერი აღარ, იქ პირდაპირ ძვალი იყო. ხო და მაგას გეუბნები? ხო, მაგრამ იმის სანაცვლოდ ჩვენ გვიღირს, რომ არ გვიღირს. ხო, ამის თქმა მინდა, ჩვენ გვიღირს, რომ საჭმელი მაინც იყო? ხო, არ გვიღირს. შენ ბედნიერი თუ არა, გინდა ისეთი ცხოვრება, რომ იმისთვის რომ გადარჩეროს ხა უნდა ჭამო? და მაინც ეს აპოკალიფსი რომ მოხდეს, ეს რომ გავიხსენე წყალდიდობა ზოოპარკის თბილისის და ხელუცა წარმოვიდგინე ეს ცხოველები რომ გავარდნენ გარეთ ამ მოწყობილ ამათ დახოცავენ ბერლინში. დახოცავენ. ამათ დახოცავენ თუ ესენი დახოცავენ? არა, ვერაფერს ვერ გვიზამენ ესენი. ესენი უმწეოები არიან, ადამიანი ბევრად უფრო საშიშია. მათ შორის აი ლომები და მეფხვებიც? რა თქმა უნდა. აქ იყო ესეთი შემთხვევა. ქუჩაში მოდიოდნენ, კროიცბერგში ხდება. ქუჩაში მოდიოდნენ რამდენიმე ახალგაზრდა და მათ შორის იყო ერთ-ერთი ესეთი არაბული წარმოშობის ადამიანი. ახალგაზრდა მამაკაცი რამდენადაც მახსოვს. და ვიღაცა
როგორც შემდეგ გაერკვა გერმანელმა ჩამოუვარა და ყოველას ეგონა რომ ესე მუცელში დაარტყა გასული გავლისას და ხანდახან ხდება ესეთის რომ ესე იგი არაბ წარმოშობის ან არაეთნიკურად გერმანელი როცა ხარ ხო შეიძლება რაღაც ფიზიკური ესე დაზიანება იმანდგან გერმანელისგან შეიძლება გერმანელისგან კი და აღმოჩნდა რომ ეს მარტო მუშტიკი არ იყო დარტყმული ამას ქონდა აქ რაღაცა არ ვიცი სინი რაღაცა სპიცა თუ არ ვიცი და გაუყარა მუცელში რომელიც სიცხლე არ წამოვიდა ანუ შიდა სიცხლდენით მოკვდა ეს ბიჭი და აი რატო გააკეთა არ იცნობია საერთოდ არანაირი კავშირი არ იყო აი რა რატო რისთვის მოკვა უბრალოდ მაინტერესს შეკითხავს ხოში გაისწორა იმიტომ რომ შეეძლო ესა თუ რისთვის გააკეთა ის უფრო საშიში აი ხა რაც მოგიყევი თუ ლომი რომელიც მარტო იმიტომ კლავს რომ შეჭამოს შეჭამოს ხო გაძღეს გადარჩეს აი უბრალოდ შეიძლება ახსნა გავაკეთოთ რატო იდეისთვის ძალიან ბევრი კლავს მთელი სტერაქტები ხო იდეისთვის არის ხო ეხა ჩვენ მივედით მაშინ რელიგიასთან ხო ანუ ბოლო ისევ რელიგიასთან მივედით ხო ესე იგი ანუ манипуляციასთან მივედით რა რელიგია პრინციპში თუ არ გჭირდება შენ იმისთვის რომ რაღაც ტრანსცენდენტურს და რაღაც მიღმურს დაუკავშირდე ანუ შენ თუ ეს რელიგია არის პრაქტიკა ხო დისციპლინა რომელიც შენ რაღაც მიღმურთან გაკავშირებს თუ ამისთვის არ გჭირდება ცარიელი აგრესიაა დანარჩენი ეს არის აგრესიის მანქანა. ხო და მაშინ უამბობთ რელიგია, პირდაპირ თქვათ რომ აგრესორები. და აქედან არის ეს ფარისევლობა? ფარისევლობა ბევრი რამიდან შეიძლება იყოს, მაგრამ ერთ-ერთი აქედანაც, რასაკვირველია. მაგრამ პირველ ყოვლისა არა რეალიზებიდან. ხო, ამას უკავშირებ შენ, ხო, არა რეალიზებიდან. რასაკვირველია. ისე ზაზა რეალიზებული ვინ არის საერთოდ ამ სამყაროში? არა, გოგი, ეს მე მგონი ის შეკითხვაა, როდესაც შენ გამორიცხულია რომ სიცოცხლეში რეალიზდე. რეალიზება შესაძლებელია სიკბილში, მხოლოდ. ერთადერთი რაც თავისუფლებაზე ითქვა, ეს არის შენი ტოლვა უნდა იყოს რეალიზებისკენ. ხო. ტოლვა თავისუფლებისკენ. ჰალო. ზაზა და მკითხველთან დიალოგი წერის პროცესში გააქვს. აი წარმოიდგენ რაღაც ვიღაცას. ვისთანაც გაქვს დიალოგი? ან მე ტექსტი რომ ზათ იქნება, აი როცა უკვე წიგნი გამოვა. შეიძლება რომ ესე გაერთო, რომ აი თქვა როგორ წაიკითხავს ამ წიგნს დედა. გაინტერესებს ან დედის თვალით წაკითხული ტექსტი ან ნუ რა ვიცი ვიღაცა გოგი ვინც ამას არ ფიქრობს მე მგონი საერთოდ არაფერს არ ფიქრობს წერალი ხო რასაკვირველია ეს კონკრეტული მაგრამ ეს არ შეიძლება რომ აი მთლიან ეს არის ეპიზოდები როგორ ეპიზოდები ლაპარაკი როგორც კრეფსიტი სახეები არიან პერსონაჟები ხო ის ხო ვერ ვიტყვით აი ის გინდა თუ არა ზაზა და ის არა რა თქმა უნდა მე კონკრეტულად გოგი გვახარიაზე ვფიქრობდი, როდესაც რაღაც ეპიზოდებს ვქმნიდი. ეპიზოდებში. მაგრამ წიგნი რო გამოვა, როგორ წაიკითხავს შემ წიგნს ბიძინა ივანიშვილი, მაგრამ. ბიძინა ივანიშვილი არ წაიკითხა. არა, რო წარმოვიდგინოთ, რომ მიუტანეს. დაშვება გავაკეთოთ. ხო, დაშვება, რა საინტერესო. შენ უნდა გავაკეთოთ, რომ ამ ორგანიზმში არის ინტელექტი. ესეთი დაშვება უნდა გავაკეთოთ. შენ გინდა რომ შენ თქვენი არა, შენ ამბობ, რომ ბიძინა ივანიშვილში არის ინტელექტი. ну მე ხო იცი თვლი რომ ყველა ადამიანში არის ინტელექტი ხო კარგი რაღაც ინტელექტი ა რაღაც რაღაც კი ხო მაგრამ მაშინ უნდა ვთქვათ რამდენად საკმარის ინტელექტი რომ მან შეძლოს ამის წაკითხვა ხო ა ესე იგი მაინც თვლი რომ ყველასთვის არ არის ეს ტექსტი რასაკვირველია მართლა მე კიდე ეს მომწონს ამ წინგში რომ გონია რომ ყველა წაიკითხავს შენ თუ მეკითხები რამდენად გაიგებს ეს ხო არ თქვი წაკითხვით ყველა წაიკითხავს ხო და რო წაიკითხავს ხო რამდენად მაგრამ წაკითხვა რას ნიშნავს გაგებას ხო გაგების ფაქტი რო შედგეს არ მინდა სუმდი მამარდაშვილი მამარდაშვილი მაგრამ ესე იგი შენ სპირად გამოცდილებაში უნდა გადაიტანო გაგებული ხო გაგების ფაქტი ეგ არის თუ ვერ გაიგე რა წაიკითხე აი რა წაიკითხე მაგალითად აი რო წაიკითხო არის იქ ისეთი სცენები რომ შეიძლება
კი, სული შენძრები ისე ამოვნოს. ო, ისეთიც არის, ასე ამოვნოც და ისეთიც რომ დაგახრჩობს. ესეთიც არის, კი? ვიცი, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს ვიმ ასე ხანგრძლივად არაფერზე მიმუშავე. არ ვიცი, ძალიან რთულია ამისი ახსნა ადამიანებისთვის, მაგრამ მე ხელოვნურად ჩავიგდე ჩემი თავი გულაგში. მე გულაგის ადამიანი ვარ. ანუ ეხლა გულაგში ხა? რა თქმა უნდა. ხო, მე და თან ხშირად ხელოვნურადაც შემშილობ. აჰა. ხო, მე მიყვარს აი ამის განცდა და მე მიყვარს ამასთან მიახლოება და შენი თავი ამ სიტუაციაში. ხო. არ ვიცი, ჩემი აი არ გწყვი ცოტა გეუბნებია რომ ნარცისი ხარ. არა, ეს ხო კონსტატაციაა ფაქტის. და არ ვიცი კიდე რა არის ცუდი ნარცისში. და მაიმუნი ხარ? ხო, მაიმუნიც ვარ, რა თქმა უნდა. და ვერიშვილიც. ხო, მაგრამ ჩვენ ზურგი შევაქციეთ ამ არაჩვეულებრივ. მე ვარ მაიმუნი, რომელსაც არ ვიცი, უყვარს შალამო. აჰა. აი ამ მაიმუნზე ბევრად უარეს მდგომარეობაში. ეს ხა ნეტარია. ეს ჩვენზე უკეთეს სიტუაციაშია, თუმცა ტყვეა და ჩვენ არ ვართ ტყვეები. ჩვენ ხო ილუზიას ვიქმნით, რომ თავის უფლებები ვართ. ხო, ეს კიდე ტყვეა. ხო. და ხო, ეს დავატყვევეთ და ჩვენ თავის უფლებები ვართ. ხო. ხო, მაგრამ არ ეტყობა რამე, რომ შეგუებულია. როგორ უნდა შევამჩნიოთ? გვეტყვის? ნახე, როგორ ცით, როგორ დეპრესია. როგორ საყვარლად ცის და მიირთმევს. ამის ხო არ არის ფუნქცია, რომ იჯდეს. ეს უნდა ხარჯავდეს ენერგიას, რომ მოიპოვებდეს საკვებს. ამას საკვები მიეცემა, ეს არის მისი საფასური. რომ აი აქ რო ზის, ამისთვის ეძრევა ეს საკვები. შენ ნუ გაინძრევი, ჩვენ შეგხედავთ და ამიტომ ჩვენ საჭმელს მოგცემთ. ჩვენ შეგვეჩვია ეტყობა, ხო, უკვე ხალხს შეეჩვია, არ აქცევს ყურადღებას. ადამიანს შეეჩვია, ხო. ხო. ანუ აღარ აინტერესებს. მაგრამ ხანდახან არის ხოლმე, რომ ეს გამოეხანება და ურტყავს ამას. მართლა? კი, მინას ეჯახება. აი მით თოკით გამოეხანება და არა, მე ფეხებით. ნახე როგორ გვიყურებს. შეიძლება, იმიტომ რომ ყველას პირბადე უკეთია და მე არ, ჩვენ არა. ნახე როგორ გაბრაზებულია. ესეთია საერთოდ გორილა. ვარდის სუნი ასდის. მეტა ხო, ძალიან საინტერესოა. არა, ვარდის სუნი ხო ეს ის ფლო ის არის, რაც ჩვენ დავამატეთ, რა ჩვენ ვბანთ იმ ვარდის სუნელში, რომ ხეცის სუნი გავუკროთ. ისევე როგორც ჩვენ თვითონ ვიბანებით, ხო? და სუნამოს ვისხამთ, რომ დავიმალოთ. ეს ჩვენ კამერას უ ნახე, შეხედე. ზოოპარკში მე სიმართლე თუ გაინტერესებს, თბილისში უფრო მეტი მივიღე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად დავდიოდი და აი გული მეწურებოდა და ვიხრჩობოდი. მე არაერთი სტატია დავწერე მაშინ თბილისის ზოოპარკზე და ცხოველებზე რა მდგომარეობაში ვითარებაში არიან. განსაკუთრებით, ну აი დათვები, ეს იყო кошмари. ტელევიზორიდანაც არაერთხელ ვილაპარაკე ამაზე ტელევიზორში და ერთხელ მახსოვს სააკაშვილსაც მიმართე, შენს ოჯახს თუ აცხოვრებდი აი ესე ქალაქის ცენტრში ზეთ ტრასაზე აუშენებდი და ამ გამონაბოლქში აცხოვრებდი დედას და შვილებს მეთქი. ძალიან ძნელია რომ გადარჩე თანამედროვე სამყაროში და მორალთან იყოს სუფთა, შენს მორალთან. მორალური კოდექსი ჩემში და ვარსკვლავებით მოჭედილიც საერთ ჩემ თავზე. ხო. ქონია სურვილი რომ თქვა, ეხა შენ ისე ყარებია ცხოველები, რომ ტექსტი დაწერო ისეთი, რომ მხოლოდ ცხოველები იყვნენ პერსონაჟები. ხო, გოგი, აი რაზეც უნდა დავწეროთ? აი მწერალმა რაზეც უნდა დაწეროს?
მარსზე დაწერს თუ მთვარეზე და უცხო პლანეტელებით დაასახლებს, მაინც თავის თავზე დაწერს. შეუძლებელია იმან სხვა, იმიტომ რომ სხვა გამოცდილება. თუ მაიმუნზე დაწერს. მაინც გამოცდილება არ აქვს მაიმუნის. მან შეიძლება მხოლოდ დაშვებები გააკეთოს. აჰა. აა ეს ერთი. და მეორე კიდევ, თავი ხო ის არ არის რომ შენ გინდა თუ არა იმ პირდაპირ რაღაცაზე დაწერო. შეიძლება შენ საერთოდ არ ახცენო მაიმუნი და მაიმუნზე დაწერო სინამდვილეში. აა ეს გეცოდინება ჩაპლინის რო კითხეს, როგორ გადავიღოთ სცენა, აი ბანანის ქერქზე წაიქცა კაცი და ეს სასაცილოა. ეს სცენა როგორ გადავიღოთ, რომ მართლა სასაცილო იყოს. Ну ამაზე ბანალური რაღაა, ხო? ჩაპლინმა მაგარი რამე უთხრა, რომ აა ბანანის ქერქს ძალიან ფრთხილად უნდა უარო სამ კაცმა გვერდი, მაგრამ აუცილებლად ჩავარდეს თავღია ლუქში. აი ეს სასაცილო იქნება. სწორედ ეს არის, რომ ჩვენ რო პირდაპირ დავწეროთ მაიმუნზე, ნუ მაშინ გადაუღე კამერით დოკუმენტური ფილმი. და ეს იქნება ყველაზე ზუსტი ასახვა იმისი, რას როგორც ცხოვრობს. მაგრამ შენ თუ გინდა შეხვიდე, აუცილებლად შენი გამოცდილება მოგიწევს შეიტანო და დანარჩენი არის დაშვებები, ჩვენ არ ვიცით. ეს ალბათ ყველაზე საინტერესო პროცესია, როცა სხვაში შედიხარ და თქმა უნდა შემოქმედება ხო ეს არის? ის თვალით დაინახო ყველაფერი. ნამდვილი შემოქმედება ხო ეს არის? ანუ მოკვდე სხვაში. აი ამას გიხსნიდი ამდე, ორჯერ მიუბრუნდით ამ თემას, რომ ეს სიკვდილიდან ლაპარაკობ სიცოცხლეზე, ანუ ჩემთვის ეს არის ძალიან ისეთი კომპლიმენტარული, რომ ვთქვათ, რომ ჩვენ მკვდრები ვართ. ჩვენ ველაფერი რაც მარტო იმას არ ვამბობ რომ რაც ჩვენ არ კულავს გვაძლიერებს, მაგრამ არამარტო გვაძლიერებს, არამედ უფრო გათახსირებულებს ხდის, უფრო ნაძირლებს და ასე შემდეგ, უფრო აგრესორებსაც და უფრო გარყვნილებს. კიდე ვიცი რა არის, რომ ნებისმიერი დიადი რაღაცასთან ზიარება, კარგ ფილმთან და კარგ მუსიკას, ეს ხო გვკლავს ჩვენ? სიკვდილს გვაახლოებს. თუ კი სიკვდილთან ნაზიარები არ არის დიდი შემოქმედება, ის დიდი არც არის. რაც არ უნდა მხიარული იყოს, როგორც უნდა სიცილით კვდებოდეთ ჩვენ რაღაცას რო უყურებთ. აი როგორც ამბობს იგივე პიპინია, ხო? ჩვენ კლასიკა მოვიშველიოთ რა. დაბადება ნიშნავს სიკვდილს. ადრე სულ ველოდი რომ ჩემი ხელიდან რაღაც მშვენიერი და ჯადოსნური გამოვიდოდა, რაღაც ისეთი რაც უცბად გადაფარავდა ჩემს ყველა შეცდომას და მაშინვე ყველა მომიტევებდა. ჩემი შვილები მაპატიებდნენ უყურადღებობას, მეგობრები უპასუხისგებლობას, სამშობლო უარყოფას, საბრალო დედა ჩემი უძღებობას, დედა ეკლესია ურწმუნობას, ჩემი ელეგიები უთარგმნელობასო. ეს თავისებური ლოცვა ვარდის სურნელში. თქვენი არ ვიცი და ეს წიგნი რომ წავიკითხე გამიელვა აზრმა. ზაზა ბურჭულაძის მართლა ჯადოსნური ტექსტი გამოუვიდა. ვარდის სურნელი პანდემიის დროს დაიწერა. თუმცა პანდემიის აღწერა აქ არ არის. ეს რომანი უფრო ბავშვების ხოცვის წინასწარმეტყველებაა უკანასკნელი გაფრთხილების პანდემიის ეპოქაში. ესა რომანი საიქიო, რომელშიც სინათლის სხივი რომ დავინახოთ, მართლა შრომაა საჭირო. ამ წიგნს ფინალი არ აქვს, ფინალი ჯერ წინაა. ისევე როგორც ზოოპარკში ჩაწერილ ამ ინტერვიუს, რომლის დასრულება ზაზამ უკვე უკრაინის ომის დღეებში გთხოვა. არის ისეთი შთაბეჭდილება შენ წიგნში, რომ არ ვიცი მეთანხმები თუ არა, რომ ქალაქი ცარიელია. სორი შეფასება, ამ დრო აი ავტობუსი. ხო, აი ცარიელია. ანუ ისეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ რაღაცა სერიოზული შიშია, არამარტო კოვიდის გამო, არამედ აი რაღაც მოახლოებული აპოკალიფსის შიშია, შეიძლება ასე ითქვას, ხო? ეს წინადგრძნობა, შენ ამოფრო წინადგრძნობა არ არის, მე სულ ომში ვარო, ხო? ასე გავიგე. ანუ ტექსტსაც რო წერდი, მაშინაც ომში იყავი. მაგრამ ნუ რა ვქნა, ასე არის ადამიანი აწყობილი, რომ გამოსავალს ვეძებთ და გვინდა რომ დაგვაიმედოს წერალმა. რას გვეტყვის წერალი?
ხო, მე არ ვარ ის მწერალი, აი ეს დაიმედებების მწერალი არ ვარ. მე მგონია, რომ ამ ომის დროს საერთოდ ფერები გაქრა. როგორც წერლისთვის სიტყვები გაქრა, ისე მაგალითად იგივე კინოსთვის ფერები გაქრა. ჩემთვის ძალიან შავი და თეთრია დღეს. ან ერთის მხარეს გახარ, ან მეორეს. მესამე არ არსებობს ამ შემთხვევაში. ეს ძალიან სამარცხვინოა დღეს ევროპაში დგას განავლის სუნი შიშისგან. ეს ადამიანები ბოლო წუთამდე, ბოლო წამამდე იმედი ჰქონდათ და კისკისებდნენ ამ უნიჭო კაცის ჯუჯას გულისხმობ უნიჭო ხუმრობებზე. ბოლომდე კვერს უკრავდნენ და კოჩს უგორებდნენ, მაგრამ ბოდიში ესეთი ემოციებისთვის სხვანაირად შეუძლებელია, რომ ახლა მიკვირს, რომ ღმულზე არ გადავდივარ. მე ესე შევაჯამებდი გოგი, გმირობაც ძალიან ლამაზი აქტია, სიყვარულის დროც მოვა, მაგრამ რაც თავარი და თავარია ამ შემთხვევაში, კრემლი უნდა დაინგრეს, როგორც კართაგენი.